შემოქმედებითი აზროვნება განსხვავდება კრიტიკული აზროვნებისაგან. იგი სხვა ტიპის აზროვნებაა. ეს არის მოვლენათა ახლებურად ხედვის და პრობლემათა გადაჭრის რაღაც ორიგინალური, მანამდე არარსებული გზების პოვნის უნარი. შემოქმედებითი აზროვნების განმასხვავებელ ნიშნად შეიძლება ჩაითვალოს იდეათა ახლებური კავშირებისა და შეხამებების პოვნა. აი კრეატიულობა, ანუ შემოქმედებითობა, ეს არის შაბლონური, ეს არის შაბლონური აზროვნების საპირისპირო ფორმა. მისთვის მიუღებელია რაღაცა ბანალური იდეები და მოვლენებზე საყოველთაოდ აღიარებული შეხედულებები. მასთან შემოქმედებითი აზროვნება ის გახლავთ საკმაოდ რთული საზროვნო უნარჩვევა, რომელიც პრობლემის გადაჭრის რაღაც არასტანდარტული პასუხების მიგნების შესაძლებლობას იძლევა. ეს არის რაიმეს ახალი გზით კეთება ან დანახვა, რომელიც ხასიათდება არაერთ იდეათა, არაერთფეროვნებით, არამედ სიმრავლით, მრავალფეროვნებით, მოქნილობით, ერთი და იგივე პრობლემის, ერთი და იგივე საკითხის, სხვადასხვა კუთხის დანახვით, რაღაც ორიგინალობით, ძველი იდეების საფუძველზე ახლის შექმნით. რა ფაქტორებმა შეიძლება შეუშალონ ხელი შემოქმედებითი უნარების განვითარებას, ან რა ფაქტორებმა შეიძლება პირიქით შეუწყო ხელი? ამის ერთ-ერთი მიზეზი ხშირად ამბობენ, რომ ეს შეიძლება იყოს კულტურული მემკვიდრეობა. ზოგჯერ აი სწორედ კულტურული ბლოკები, ეს არის სტერეოტიპები, საზოგადოებაში გავრცელებული წესები, ნორმები, ქცევის ნორმები ხელს უშლიან შემოქმედებითი აზროვნების განვითარებას. როგორ შეიძლება მასწავლებელმა შექმნას კლასში შემოქმედებითი გარემო? როგორ შეიძლება მან ხელი შეუწყოს მოსწავლეებში აი ამ შემოქმედებითი უნარების განვითარებას? მასწავლებელმა უნდა მოიხსნას შემოქმედებითობის გამოვლენის, უნდა მოხსნას კლასში შემოქმედებითობის გამოვლენის ხელი შემშლელი შინაგანი წინააღმდეგობები. კლასში მოსწავლეებს ხშირად ეშინიათ საკუთარი პოზიციის დაფიქსირება. ეშინიათ ამის დაფიქსირება, იმიტომ რომ აქვთ შიში, რომ ისინი დაუშვებენ შის. ისინი მასწავლებისგან დაიმსახურებენ შენი ნას წყრომას. ამიტომ ისინი თავს იკავებენ აზრის გამოთქმისაგან. აი სწორედ მასწავლებელმა იმისათვის, რომ შემოქმედებითი გარემო შექმნას და ბავშვებს საკუთარი იდეების, აი ეს მოზღვავებული ნაკადი, რაც აქვს, გამოხატონ ბავშვებმა, ამისათვის მასწავლებელმა მათ უნდა გაუხსნას, აი ეს მოუხსნას ეს წინააღმდეგობები და ამით მასწავლებელი დაარწმუნებს საკუთარ შემოქმედებით ძალებში. მასწავლებელმა შემოქმედებითი უნარების განვითარების ხელში საწყობად აუცილებელია, რომ მასწავლებელმა თავი შეიკავოს ნაადრევი შეფასებებისაგან. მასწავლებლისგან გამოთქმული ნაადრევი შეფასება ხშირად ხშება მოსწავლის შემოქმედებითი აზროვნების შეწყვეტის მიზეზი. ჯობს მასწავლებელმა მეტი დრო მისცეს ბავშვებს პრობლემის გარშემო თავისუფალი დისკუსიისთვის, თავისუფალი აზროვნებისთვის. აუცილებელიაო, რომ მასწავლებელმაო დრო მისცესო ბავშვებსო ეგრეთ წოდებული დრო და საშუალება მისცეს ბავშვებს ეგრეთ წოდებული გონებრივი მოთხოვნისათვის. სასწავლო პროცესის ერთ-ერთ ძირითად საშუალებად ითვლება ჯგუფური მუშაობის გზით პრობლემის გადაჭრის გზების ძიება.
მაგრამ დასაწყისში ხანდახან არის ხოლმე, რომ მუშაობის ეს ფორმა, ჯგუფური მუშაობა ბავშვებისთვის უჩვეულოა და ხანდახან რაღაცა დაბნეულობასაც კი იწვევს. ბავშვებს უნდა მივცეთ ამისთვის აუცილებლად რომ და საშუალება, რომ შეეჩვიონ მუშაობის აი ამ ახალ ფორმას, აი ამ ჯგუფურ მუშაობას და მივცეთ დასაწყისისთვის აუცილებლად ადვილი, ადვილად გასართმევი დავალებები. Აუცილებელია მასწავლებელმა შემოქმედებითი ასრულების განვითარებისთვისო მხარი დაუჭიროსო წარმოსახვის სიცხოველესო. Რა იგულისხმება ამაში? Ამისათვის აუცილებელია და რომ სწავლების პროცესში ჩართოთ მოსწავლეების წარმოსახვა. Ეს განსაკუთრებით მომგებიანია დაწყებით კლასებში, როდესაც მათი წარმოსახვა საკმაოდ ძლიერია. Მაგალითად, ძალიან ხშირად იყენებ დაწყებით შენ როგორ დაასრულებდი ამა თუ იმ მოთხოვრას, შენ რა ალტერნატიულ ას წარმოაყენებდი, შენ როგორ მოიქცეოდი აი ამ დროს ბავშვ წარმოსახვის უნარი უმთავრდება და იგი აი ამ პრობლემის გადაჭრის სხვადასხვა რამდენიმე ორიგინალურ ალტერნატიულ გზას ეძებს და პოულობს საკუთარი წარმოსახვის წყალობით. Აუცილებელი არის რომ მასწავლებელმა აი ამ წარმოსახვათა ეგრეთ წოდებული დისციპლინირება მოახდინოსო და მან გააკონტროლოს იგიო. მართალია მათ უნდა აი ეს წარმოსახვის უნარის განვითარებას ხელი შეუწყოთ, მაგრამ ეგრეთ წოდებული რაღაცა გარკვეული გაკონტროლება ამ წარმოსახვის უნარს ჭირდება. მოსწავლეებმა აუცილებლად უნდა იცოდნენ რომ ფანტაზია თავისუფლების მიუხედავად მას შემდეგ რაც იდეა მომწიფდება ყველა მოსაზრება მათ შორის მათი მოსაზრებაც და კრიტიკულად გადაფასდება და მათი ფანტაზიის მათი წარმოსახვის რაღაცა გარკვეული ნაწილი შეიძლება მიუღებელი იყოს შეიძლება უკუგდებული იყოს. Აუცილებელია იმისათვის რომ ჩვენ ბავშვებს განვითაროთ შემოქმედებითი აზროვნება, აუცილებელია რომ მათ ქონდეთ მოვლენების და ფაქტების აღქმის სიღრმე და მრავალმხრივობა. ეს ამოცანა ადვილი შესასრულებელია კონკრეტული სასწავლო მასალის გამოყენებით. განსაკუთრებით ეს ამოცანას ძალიან ხშირად იყენებენ ხოლმე მასწავლებლები მხატვრული ნაწარმოებების და რაღაცა სხვადასხვა მხატვრების ნამუშევრების გამოყენებით. აუცილებელია რომ ბავშვებს უნდა დავანახოთ შემოქმედებითი აზროვნების მნიშვნელობა და მისი დანიშნულება, რადგან წინააღმდეგ შემთხვევაში ყველა სხვა უნარის განვითარება მიუღწეველი იქნება. როგორ უნდა განვითაროთ ახლა კერძოდ უფრო კონკრეტული სტრატეგიები მოსწავლეებს შემოქმედებითი აზროვნება? განვიხილოთ რაღაცა ძირითადი პრინციპები. მართლაც შემოქმედებითი აზროვნება, როდესაც მოსწავლეს ეძლევა საშუალება პრობლემის გადაჭრის რამდენიმე შესაძლებელი გზის, რამდენიმე ალტერნატიული გზის პოვნა და აი ამის საშუალება ეძლევა. მოსწავლეს ეძლევა რამდენიმე პასუხის ომის საშუალება აქედან გამომდინარე. შესაძლებელია რომ შემოქმედებით აზროვნებაში პასუხში გარკვეული სუბიექტურობის ინდივიდუალური ელემენტების დაშვება. როგორც თქვით, აქტივობა ორიენტირებულია პრობლემის გადაჭრის ახალი ორიგინალური გზისძიებაზე და ნაპოვნი გადაწყვეტილების გაუმჯობესების შესაძლებლობაზე. პასუხი წინასწარ
არ არის განსაზღვრული და არ არის მხოლოდ და მხოლოდ ერთი სწორი პასუხი. შეიძლება სხვადასხვა ალტერნატიული პასუხიც კი არსებობდეს. მრავალი მეთოდი არის, რომლებიც შემოქმედებითი აზროვნების განვითარებას უწყობენ ხელს. ჩვენ ამ მეთოდებზე აუცილებლად კონკრეტული სავარჯიშოს გამოყენებით გვექნება სავარჯიშოებში ვივარჯიშებთ, თუ რა მეთოდები უწყობენ ხელს შემოქმედებით აზროვნების განვითარებას და როგორ გამოვიყენოთ ადეკვატურად, ეფექტურად თითეული მეთოდი, მაგრამ რამოდენიმე მეთოდს ეხლა ჩვენ მაინც დავასახელებთ. ეს არის რომელი თამაში თანამშრომლობით სწავლების ერთ-ერთი ისეთი მეთოდი, ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული მეთოდი, რომელიც როლური თამაშის სახელწოდებით არის ცნობილი, რაც ძალიან უწყობს მოსწავლეებში ხელს შემოქმედებითი უნარის განვითარებას. ძალიან ხშირად მასწავლებელი შემოქმედებითი უნარის გასავითარებლად იყენებენ, მოსწავლეებს აწერინებენ ესეებს, ანუ პატარა ნარკვევს, სადაც მოსწავლის დამოუკიდებელი აზრი აუცილებლად უნდა იყოს დაფიქსირებული. როგორც ზემოთ აღვნიშნეთ, შემოქმედებითი აზროვნების განვითარებისთვის დაწყებით კლასებში ძალიან ხშირად იყენებენ მასწავლებლები: დაასრულე ეს მოთხრობა, შენ როგორ დაასრულებდი, შენ როგორ მოიქცეოდი და ასე შემდეგ. მოდით ახლა შევაჭამოთ აი ეს ორი მაღალი სააზროვნო უნარი, როგორც კრიტიკული, ასევე შემოქმედებითი აზროვნება. ეს არის მაღალი სააზროვნო უნარი, თუმცა ერთმანეთისაგან განსხვავებული აზროვნება, კრიტიკული და შემოქმედებითი აზროვნება. და ორივე, როგორც ერთი ტიპის აზროვნება, ასევე მეორე ტიპის აზროვნება, ეს არის მნიშვნელოვანი პრობლემური სიტუაციების გადაჭრისთვის. კრიტიკული აზროვნება მოითხოვს შესაბამისი ან საკუთარი პასუხის მოძებნის, ესე იგი რაღაცა მოძებნას, მოითხოვს ახსნას, მოითხოვს ლოგიკურ დასაბუთებას, მოითხოვს შეპირისპირებას, შედარებას, რაღაც კანონზომიერების დანახვას ობიექტურ კრიტერიუმებზე დაყრდნობით, მოითხოვს პარალელების გავლენას, კავშირების ძიებას და პოვნას. იგი შეიძლება დავახასიათოთ როგორც სწორხაზოვანი, იგი აუცილებლად არის პირდაპირი და იგი არის ობიექტური. ხოლო განსხვავებით კრიტიკული აზროვნებისაგან, შემოქმედებითი აზროვნება, ეს არის უფრო თავისუფალი აზროვნება, უფრო ინდივიდუალური აზროვნება, უფრო სუბიექტური აზროვნება და აქ დასაშვებია ერთზე მეტი პასუხის არსებობა. იგი მოითხოვს აუცილებლად წარმოსახვის უნარის განვითარებას, ვარაუდების ფორმულირებას. იგი შეიძლება, როგორც ვთქვით, დავახასიათოთ გადატანითი, ასოციაციური და субъектуре.